Премьер-министрис Георги Гахариас განცხადებით სახმელეთო საზღვრების ფართოდ გახსნა ჯერ არ იგეგმება. Премьер-министрис სახმელეთო საზღვრების გახსნასთან დაკავშირებით ხელისუფლება ნაჩქარევ გადაწყვეტილებებს ვერ მიიღებს. Სახმელეთო საზღვარზე მიმოსვლა საქართველოს მოქალაქეებისთვის, რაც დაკავშირებულია ტვირთების გადაზიდვასთან, შეფერხების გარეშე მიმდინარეობს. Კონტროლდება სატვირთო მანქანების მსხვერპლების ჩანართველობის მდგომარეობა, რაც საკმაოდ ეფექტურია, მაგრამ სახმელეთო საზღვრების ფართოდ გახსნა ჯერ დღის წესრიგში არ დგას. Сахмелето сазгуребис гахснастан дакавширебит ჯერ ჩვენ ასე ვთქვათ ნაჩქარევ ნაბიჯებს ვერ გადავდგამთ, არ გადავდგამთ. Сахмелето сазгуარზე მიმოსვლა საქართველოს მოქალაქეებისთვის ისევე როგორც ყველაფერი დაკავშირებული ტვირთების გადაზიდვასთან არის აბსოლუტურად ყველანაირი შეფარხების გარეშე. Უაღრესად დიდ კომფორტს უქმნით საერთაშორისო კომპანიებს, გადამზიდავ კომპანიებს. Ვაკონტროლებთ თითოეული მძღოლის, სატვირთო მანქანების მძღოლის ჯამრთელობას, აი მთელი ყველა იმ საათი 72-იანი ციკლების, საათებიანი ციკლების განმავლობაში, როდესაც მათ უწევთ ქვეყანაში ყოფნა. Აქ კონტროლი საკმაოდ ეფექტურია, მაგრამ აი ეს სახმელეთო საზღვრების ფართოდ გახსნას ჯერ არ ვგეგმავთ.